მოგესალმებით. დღეს მინდა გავაგრძელო ჩვენი ლექციების სერია, რომელიც ერთი კვირის წინ დავიწყე დაახლოებით და ამჯერადაც სამხედრო ისტორიულ საკითხს შევეხები. ეს არის აღჭურვილობისა და საერთოდ იარაღის წონა ანტიკურ ხანასა და შუა საუკუნეებში. იმიტომ რომ ზოგადად ბევრი მითებია გავრცელებული იმის შესახებ, რომ აი ძველად ხალხი იყენებდა 24 კილოგრამიან ხმლებს და 16 კილოგრამიან ხმლებს და ზურგზე ცხენმოგდებულები დარბოდნენ და ასე შემდეგ რა ბევრი ისეთი ისტორიული წყაროებიდან ანუ ლეგენდებიდან და აღებული მონაცემები უმეტეს შემთხვევაში რეალურად მიაჩნიათ ხოლმე და აი ამას მინდა რომ შევეხო აი დაახლოებით რა მდგომარეობა იყო სინამდვილეში. უძველესი დროიდან ადამიანი ცდილობდა შეექმნა ისეთი საბრძოლო იარაღი, რომელიც იქნებოდა მაქსიმალურად კომფორტული გამოსაყენებლად. ამავე დროს საკმარისად ძლავრიც უნდა იყოს ყოფილიყო იმისთვის, რომ მოწინააღმდეგე დაემარცხებინა, ანუ გამოეყენებინა ბრძოლაში. ამას ბევრი ფაქტორი განსაზღვრავს, მათ შორის ერთ-ერთი პირველი არის დისტანციურობა, ანუ რაც უფრო შორ მანძილზე შეგიძლია იარაღით ტრის გაუნებელყოფა, უკეთესია ყველა ვარიანტში, ვიდრე ხელჩართულ ბრძოლაში ჩაერთო მასთან. მაგრამ საამისოდ საკმაოდ საიმედო უნდა იყოს იარაღი, რომ ეს გარანტირებული იყოს ამის გაკეთება. ამან თავდაპირველად გააჩინა ესეთი იარაღები, როგორიცაა ხელშუბი, შურდული, შვილდი, ზოგადად ქვის როლა და ასე შემდეგ შემოვიდა სწორედ ამის გამო. ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც არის იარაღის სიმსუბუქე. ანუ როგორი ძლიერიც არ უნდა იყოს მეომარი ფიზიკურად, არ აქვს ამას მნიშვნელობა ის ძალიან ძლიერია თუ არ არის აუცილებელი რომ მაინც და მაინც რაღაც ტიტანური შესაძლებლობების და ფიზიკური მომზადებისა იყოს. უნდა შეეძლოს მას ამ იარაღის გამოყენება. ამიტომაც იარაღი უმეტეს შემთხვევაში მზადდებოდა ხოლმე უნივერსალურად, რომ არ იყო განსაზღვრული მაინც და მაინც რომ მისი პატრონი ყოფილიყო რაღაცა გოლიათი და ამ პირიქით ძალიან სუსტი რაღაცა ისეთ კეთდებოდა რომ ჩვეულებრივ ადამიანს ადვილად შეძლებოდა მისი გამოყენება. ანუ თუ არის ორი იარაღი, მძიმე და მსუბუქი და ერთი და ისეთივე ეფექტი აქვს ორივეს, რატომ რა გამოიყენო მძიმე იარაღი? რასაკვირველია, არ არის ლოგიკური ეს. საუკუნეების განმავლობაში ადამიანი ცდილობდა რომ თავისი იარაღი გაეხადა უფრო გამძლე, მსუბუქი და მომაკვდინებელი ამავე დროს და არა მძიმე და მოუქნელი, ანუ ეს არც მოცემიარება. რა მაღალი დონისაც არ უნდა იყოს ფიზიკური მომზადება, ადამიანი დიდი წონის საგნის ხანგრძლივად ბრძოლაში ქნევას და გამოყენებას ვერ ახერხებს და მისთვის ეს არის დამღუპველი ასეთ შემთხვევაში. რაც შეეხება დამცავ აღჭურვილობას, ჯაჭვის პერანგი, ბექთარი, მუზარადი, სხვადასხვა დროს მისი წონა ძირედად იცვლებოდა და შეიძლებოდა უფრო განვითარებული აბჯარი მეტად მძიმეც ყოფილიყო. მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ის იმდენად იყო გაუმჯობესებული, მასას უფრო ნაკლებად საგრძნობს ხდიდა, ვიდრე უფრო მსუბუქი, მაგრამ მოუქნელი აბჯარი. ანუ რაც უფრო დახვეწილი და მორგებულია უკეთ, შეიძლება უფრო მძიმე, ბევრად უფრო კარგად ატაროს მეომარმა, ვიდრე უფრო მსუბუქი, რომელიც უფრო ცუდად არის დამზადებული ამ შემთხვევაში და ეს ტექნოლოგია დროთა განმავლობაში პირიქით ვითარდებოდა საერთოდ. და არა უაზროდ არ ამძიმებდნენ ასე უაზროდ იარაღს. მოდი ანტიკური ხანიდან დავიწყოთ და რამდენიმე სახის აბჯარი იარაღი განვიხილოთ. ერთ-ერთი პირველი არის მოდი ბერძენ ჰოპლიტებს შევეხოთ ჯერ. ეს ბერძენ ჰოპლიტი არის ანტიკური ხანის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სამხედრო სისტემის შემოქმედი. ანუ ბერძენი ჰოპლიტები ადგენდნენ იმ ფალანგას, რომელმაც უკვე შემდგომში მერე იქცა ის მაკედონურ ფალანგად, განსაკუთრებით დახვეწილ ფორმად ამ ფალანგის, რომელმაც მთელი აღმოსავლეთი და მთელი მაკედონიის შემდგომში ალექსანდრე მაკედონელის იმპერია შექმნა. ბერძენი ჰოპლიტი წარმოადგენდა მძიმედ შეიარაღებულ მეომარს, იბრძოდა ტაქტიკურ ერთეულში, როგორც აღნიშნეთ, ფალანგაში, რომელთან დაპირისპირება მსუბუქად აღჭურვილი და უფრო ტაქტიკურად ნაკლებად გაწაფული სპარსელი ქვეითებისთვის იყო საკმაოდ რთული. ბერძენი ჰოპლიტი, ანუ სპარტელი, ათენელი ასე შემდეგ, არქაული ეპოქის, ანუ ეს არქაული ეპოქა არის ძველი საბერძნეთის ისტორიაში ძველი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნეები. ამ პერიოდს დასასრულსა და კლასიკურ ეპოქაში ეს არის ძველი წელთაღრიცხვის მე-5-მე-4 საუკუნეები. აღჭურვილი იყო შუბით, ფარით, מחვილით, მუზარადით, ტანის დამცავი აბჯრით, ზოგჯერ სამუხლეებითაც. და ეხლა ვნახოთ რა დაახლოებით როგორი რასი წონი და დაახლოებით ეს აღჭურვილობა. შუბი, რომელსაც ჰოპლიტი იყენებდა, დორი ეწოდებოდა ასეთ შუბს. ეს არის არა მაკედონელი ჰოპლიტისა, არამედ ბერძენი ჰოპლიტი, ანუ ათენელი ან სპარტელი ჰოპლიტის იარაღი. ეს აღწევდა 1-დან 3 კილოგრამამდე წონით და მისი სიგრძე იყო დაახლოებით 3 მეტრი.
ფარი, რომელსაც ან ასპისი ეწოდება, ან ჰოპლონი, დაახლოებით 6.5 კილოგრამს იწონიდა და წარმოადგენდა ჰოპლიტის აღჭურვილობის მთავარ დეტალს შუბთან ერთად, იმიტომ რომ ფარები და შუბების კედელი იყო ფაქტობრივად ეს და სწორედ ეს იყო მთავარი აღჭურვილობა ამ შემთხვევაში, იარაღი. ხშირ შემთხვევაში ჰოპლიტს აბჯარი არ ქონდა, განსაკუთრებით პელოპონესის ომის პერიოდიდან, მაგრამ ფარს ყოველთვის ატარებდა ხოლმე, ანუ ფარი იყო აუცილებელი, ანუ ფარი ითვლებოდა ჰოპლიტის საფირმო ნიშნად, აი მაგალითად სპარტაში თქვენ გახსოვთ ალბათ გამონათქვამი ან ფარით ან ფარზე, იმიტომ რომ ფარს განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭებოდა ბერძნებში ყოველთვის. რაც შეეხება מחვილს, სპარტელებიც და საერთოდ ბერძენი ჰოპლიტები ატარებდნენ ქსიფოსის ტიპის מחვილებს, ეს იყო მოკლე, დაახლოებით 1.5 კილოგრამის ან დაახლოებით 1.7 გრამამდე იწონიდა დაახლოებით და ეს იყო მეორეხარისხოვანი იარაღი შუბის შემდეგ. რაც შეეხება მუზარადს, ჰოპლიტის მუზარადი იწონდა დაახლოებით 1.5-დან 2 კილოგრამამდე, გამოიყენებოდა სხვადასხვა ტიპის მუზარადები, რამდენიმე ტიპისა იყო თრაკიული, კორინთული, ატიკური, ქალკიდური და ასე შემდეგ. თუმცა მათი წონა საერთო იყო დაახლოებით, ანუ დიდი განსხვავება მათ შორის არ იყო. ახლა რაც შეეხება აბჯარს, მთლიანი ბრინჯაოს კირასა, რომელსაც ადრეულ ეტაპზე ატარებდნენ უფრო ეს ბერძენი ჰოპლიტები, იწონდა 11-დან 13 კილოგრამამდე. უფრო გვიანდელი ლინოთორაქსი ეგრეთ წოდებული, რომელიც იყო სელის ქსოვილის ფენების ჯავშანი, რომელიც განსაკუთრებით პოპულარული იყო მაკედონურ ეპოქაში. ალბათ შეედ გინახავთ, რომ ეს მაკედონელი მეომრებს სწორედ მითი გამოსახავენ ხოლმე თვითონ ალექსანდრესაც ესეთი აბჯარი აქვს სხვა გამოსახულებებზე. ის დაახლოებით იწონდა 5-დან 6 კილოგრამამდე, უფრო მსუბუქი იყო, მაგრამ მოქნილი იყო და უკეთეს გამოსაყენებელი ვიდრე ის ბრინჯაოს კირას. ამიტომაც უპირატესობას შეად ანიჭებდნენ ასეთი ტიპის აბჯრებს. დაახლოებით ხა რაც ჩამოთვალეთ ეს რიცხვები, აი იგივე ხდებოდა დაახლოებით ელინისტურ პერიოდშიც და გარკვეული მცირე ცვლილებებიც საკვირველია, მაგრამ დაახლოებით ეს არის აი ანტიკური ხანის ჰოპლიტის დაახლოებით ესეთი აღჭურვილობა. ახლა რაც შეეხება რომაელ ლეგიონერს, რომელიც განსაკუთრებით ანტიკურობის ყველაზე დიდ მეომრად მიიჩნევა ხოლმე ზოგადად. რომაელ მეომრის აღჭურვილობა დაახლოებით გვიანდელი რესპუბლიკისა და ადრეული იმპერიის პერიოდს შევეხოთ ამ შემთხვევაში, ყველაზე წარმატებული როცა იყო ეს რომაული სამხედრო მანქანა. მაშინ ლეგიონერის ძირითადი იარაღი იყო მოკლე მახვილი, რომელსაც გლადიუსს უწოდებდნენ ხოლმე, გლადიუს ხმალს ნიშნავს ლათინურად. გლადიუს ისპანიენსის, ანუ ესპანური ხმალი ამ შემთხვევაში და ხელშუბი, ანუ ხელშუბი და სასატყორცნი შუბი პილუმი, რომელსაც ჯერ ესროდა მოწინააღმდეგეს და შემდეგ ერთვებოდა ხელჩართული ბრძოლაში უკვე მახვილით. ლეგიონერი თავს იცავდა ფარით, აბჯრითა და მუზარადით. ახლა რაც შეეხება ხელშუბის წონას. ხელშუბის პილუმი, რასაც ისროდა მოწინააღმდეგეს ესროდა, იწონიდა 2-დან მაქსიმუმ 5 კილოგრამამდე შეიძლება ყოფილიყო. რასაკვირველია, მისი ზომაც ვარირებს, ანუ ზოგჯერ სხვა სიგრძისა, ზოგჯერ სხვა არ არის. ზუსტად დაზუსტებული მაინც და მაინც რამდენი სიგრძის უნდა ყოფილიყო. მოწინააღმდეგეს ტყორცნი ისეთი უნდა ყოფილიყო იმ სიგრძე, რომ მოწინააღმდეგისთვის სროლა შესაძლებელი ყოფილიყო, ანუ ძალიან გრძელი, ესაკურველია არა. ფარი, რომელიც თავარი კომპონენტია ლეგიონერის აღჭურვილობის, ძალიან პოპ კულტურაში ძალიან ციახობი გამოხატული ეს რომაული ლეგიონერის ფარები, დიდი ოთხკუთხედი ფარებს რო გამოსახავენ ხოლმე, ეს საინტერესოა, რომ შესაძლოა სულ ერთი მთლიანი ფარია ნაპოვნი ანტიკურ ხანაში ლეგიონერებისა, ანუ დურა ევროპოსის მესამე საუკუნეში დურა ევროპოსში მიმდინარეობდა რომაელებსა და პართიელებს სასანიდებს შორის ომი და აი ამ ტერიტორიაზე აღმოაჩინეს სწორედ ეს ფარი, რომელიც შემონახულია სხვადასხვა საკმაოდ პატარა ზომისაა, თუმცა ამით ვერ განსაზღვრავთ, რომ ყველა ასე რომაული ფარი ამ ზომისა იყო, ანუ იცვლებოდა და ისიც სხვადასხვანაირი ზომების აკეთდებოდა და არც დიზაინი არ ჰქონდა მაინც და მაინც ერთნაირი, როგორც ხშირად არის ხოლმე პოპ კულტურაში. ამ ფარის წონა არის დაახლოებით 8-10 კილოგრამი საშუალოდ. აღემატება ბერძენი ჰოპლიტისას, ზოგადად ზომითაც აღემატება და უკეთესად იცავს კიდევაც, იმიტომ რომ თითქმის ეს რომაული წყობა, რომელიც ლეგიონერებისა წარმოგვიდგენია როგორ იბრძოდა, სწორედ ამ ფარების მეშვეობით ქმნიდა იმ კედელს, რომლიდანაც ისინი მოწინააღმდეგეს ადვილად უტევდნენ აქედან. რაც შეეხება მახვილს, გლადიუსს ჩვენგან ახსენებს, მისი წონა იყო დაახლოებით 700 გრამიდან 1 კილოგრამამდე, ეს მოკლე მახვილი იყო თქვენიცით და
სამოგოთ იყო ძალიან ეფექტური თავის დროზე, რომაელების ტაქტიკაში იდეალურად ერგებოდა ამ რომაელთა ტაქტიკას და შესაბამისად მისი გამოყენება რომაელებმა მაშინვე აითვისეს, როგორც კი ესპანელებთან მათ შეხება ჰქონდა, ასეთი წარმოდგენა არსებობს, რომ ესპანელებისგან, ანუ იბერებისგან, კელტიბერებისგან მიიღეს ამ ახვილის გამოყენების ისწავლეს. საერთოდ რომაელებს იცით, რომ ახასიათებდათ ტექნოლოგიების ათვისება მეზობელი ქვეყნებისგან და ხალხებისგან, აი გალებისგან მაგალითად ფარის ტიპი აიღეს და ჯაჭვის პერანგი, მუზარადიც უმეტეს შემთხვევაში გალების ტიპისა იყო ეს პირველი გამოყენებაც რომაელებმა დაიწყეს, ასევე ეს მახვილი ესპანელებისგან აიღეს და ანუ ყველაფერს ამას უთავსებდნენ ერთმანეთზე, ქმნიდნენ იმ წარმატებულ სამხედრო მანქანას, რომელმაც შემდგომში ეს მთელი რომის იმპერია შექმნა. ხა რომ გადავიდეთ აბჯარსაც შეეხება, რომაელებს ჰქონდათ რამდენიმე ტიპის აბჯარი, იყო ლორიკა ჰამატა, არსებობდა ლორიკა სქვამატა და ლორიკა სეგმენტატა. ლორიკა ჰამატა არის იგივე ჯაჭვის პერანგი, ლორიკა სქვამატა არის ფირფიტოვანი აბჯარი, აი სეგმენტატა არის უკვე ბრტყელი ფირფიტების, რკინის ფირფიტებისგან შემდგარი აბჯარი. ეს ლორიკა ჰამატა არის იწონიდა დაახლოებით 12-დან 15 კილოგრამამდე. ლორიკა სქვამატა ანუ ქერცლოვანი აბჯარი იწონიდა დაახლოებით 10 კილოგრამს და სეგმენტატა დაახლოებით 10-დან 11 კილოგრამამდე, ისიც უმეტეს შემთხვევაში ასეთი იყო მისი წონა. რაც შეეხება მუზარადს, რომაელი ლეგიონერის მუზარადი, სხვადასხვა პერიოდში განსხვავდებოდა და მისი წონა იწყებოდა 1 კილოგრამიდან და ადიოდა დაახლოებით 3 კილოგრამამდე. და პრინციპში ამით ანტიკურობას დავამთავროთ და გადავიდეთ შუა საუკუნეებზე, რომელიც ქართულ ისტორიოგრაფიაში ხშირად გამოირჩევა ასეთი ლეგენდებით, რომ აი რაღაც 50 კილოგრამიანი აბჯრიანი რაინდები იბძვიან და 100 კილოგრამიანი ფარები უჭირავ და მერცხენიდან ჩამოვარდებიან, ვეღარ დგებიან და ასე შემდეგ. ახლა რაც შეეხება შუა საუკუნეებს. შუა საუკუნეებში ეს აღჭურვილობა გახდა უფრო მრავალფეროვანი და სხვადასხვა სახის გამოიკვეთა. ხელჩართული ბრძოლის იარაღი უფრო მეტი, ცოტა შორის ეს გამოიწვია იმანაც, რომ ის ფეოდალიზმის პერიოდში სამხედრო ფენის ბატონობა, ძირითადად არისტოკრატები იბძვიან ამ შემთხვევაში, ინდივიდუალურობას, მეომრის ინდივიდუალურობას მეტი ის მიეცა, ანუ საშუალება, რომ აი თავის ინდივიდუალურ აღჭურვილობას ეզრუნა, ანუ მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ტაქტიკის ნაწილი იყო, ბუნებრივია, მეტი საშუალება იყო ამ შემთხვევაში, რომ მას თქვა ხელჩართული ბრძოლის იარაღი თავისი გემოვნებით და აერჩია, თქვა ის შუბის დიზაინი და ასე შემდეგ, ანუ თავარიარო ტაქტიკას მორგებოდა, თუნდაც აი კავალერიის შოკური დატკმითი ტიპის ტაქტიკას, ანუ ერთობლივად როცა უგტევდნენ ეს ევროპელი რაინდები მოწინააღმდეგე შუბები, წაგრძელებული შუბით. რაც შეეხება ჯაჭვის პერანგს, ასაკურია შუა საუკუნეების თავარი დამცავი აღჭურვილობა საუკუნეების განმავლობაში რჩებოდა ჯაჭვის პერანგი, რომელიც განსაკუთრებით პოპულარული იყო დაწყებული მე-5 საუკუნიდან, დამთავრებული მე-13 საუკუნით, ან მე-13 საუკუნის მერე უკვე იწყება ნენელა ფირფიტებზე გადასვლა და ჩნდება მე მთლიანი ფირფიტოვანი აბჯარი და ასე შემდეგ. დაახლოებით ჯაჭვის პერანგის წონა ვარირებდა 10-11 კილოგრამიდან სადღაც 13 კილოგრამამდე, გააჩნია რამ სიგრძე იყო ეს, ყველაზე გრძელი იყო დაახლოებით 13-14 კილოგრამი ის, რომელიც მუხლების ჩათვლით, ანუ ფარავდა თერს სხეულს. ჰაუბერგს რო უწოდებენ ხოლმე ეგრეთ წოდებული და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ასეთი არა მხოლოდ თანამედროვე მხატვრობის რეკონსტრუქციაში და თანამედროვე მხატვრობის მიერ აღდგენილი, არამედ თუნდაც აი ბაიოს გობელენზე, რომელიც გამოსახულია ნორმანების მიერ ინგლისის დაპყრობა. რაინდის სრული აღჭურვილობა თავიდან ფეხებამდე მისი მუზარადი, ჯაჭვის პერანგი, ხმალი და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი ერთად 20-25 კილოგრამს იწონიდა თავიდან ბოლომდე. ეს წონა ნაწილდებოდა სოკოლიან თერს სხეულზე, რაინდი ბავშვობიდანვე ემზადებოდა, ვარჯიშობდა საბრძოლველად, ამ ცხენზე ჯდომას ეჩვეოდა ბავშვობიდან, იმიტომ რომ ფრანკების გამოთქმა ძველი რომ კარგი მხედარი ბავშვობიდანვე თუ გახდები, მერე ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ თავიდანვე აუცილებლად ყოფილიყო ცხენზე მიჩვეული ასევე იარაღის გამოყენებას და იმდენად გათავისებული ქონდა, რომ ეს აბჯარი უნდა ეტარებინა ცხენზე უნდა მჯდარიყდეს, რომ გასაკვირველია შეჩვეული იყო ამას თავიდანვე მისი სხეული. ეს ლეგენდარული ფრანგი მეომარი და ეს მარშალი ბუსიკო, რომელიც შუა საუკუნეებში ერთ-ერთი ყველაზე ისეთი საინტერესო ფიგურაა საფრანგეთის ისტორიაში, ირწმუნებოდა, რომ მთლიანად შეაბჯრულ შეეძლო ცხენზე დაუხმარებლად ამხედრება და შევსებით შესაძლებლად თვლიდა ზოგადად ამას.
სოდა შორის შემდგომში მხატვრულ ლიტერატურაშიც ხშირად არის ხოლმე გაჟღერებული, რადგან ძალიან პოპულარული იყო ის მითი, რომ რაინც ეცვა რაღაცა 90 და 100 კილოგრამიანი აბჯარი და ასე შემდეგ, ეგონათ რომ ცხენზე აეყვანა დაედოთ და მე ბრძოლაში ბრძოლიდან გადმოვარდნილი იყო ცხენ ბრძოლაში რომ ცხენიდან გადმოვარდნილი იყო აღარ ადგებოდა და ყოველთ არ არის სწორი ეს მოსაზრება რასაკვირველია. მე-15 საუკუნეშიც კი, როდესაც აი თელის ხეულის დამცავი პლასტიკური აბჯრები შემოვიდა, აი ცნობილი იტალიელი ხელოსნები ამზადებდნენ მას მილანსა და ფლორენციაში, ძალიან ცნობილია და ხშირად არის ხოლმე თუნდაც თუ მხატვრულ ლიტერატურაში შეხვდებით, აი თუნდაც აივენჰოში ხშირად ნახსენები, იგივე ჰენრიკ სენკევიჩის ჯვაროსნებში, აი მილანური აბჯარი, აი სწორედ ეს არის მილანური აბჯარი, აქ იყო ძალიან დახვეწილი ამ ტიპის აღჭურვილობა, რომელსაც თესოფლიოში ფასობდა და აი ეს იყო სწორედ ესეთი ფილფიტოვანი, თლიანი პლასტიკური აბჯარი, რომელიც აი რაინც თავიდან მუზარადიდან დაწყებული ფეხებამდე ფარავდა. იყო ძალიან მოქნილი და იყო ძალიან მოსახერხებელი, თანამედროვეობაშიც გამოუცდიათ, ანუ აკეთებენ ხოლმე ცდებს, რომ აი რამდენად მოქნილი შეიძლება ყოფილიყო ასეთი აბჯრით შემოსილი მეომარი და საკმაოდ მოქნილია ნამდვილად და ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეეძლო დამოუკიდებლად. ანუ არ იყო ისეთ მდგომარეობაში, რომ ცხენიდან გადმოვარდნილიყო და ვეღარ ამდგარიყო, ვერასოდეს დარჩენილიყო მიწაზე. რაც შეეხება ამ პერიოდში რაინდულ მუზარადებს და სხვა აღჭურვილობას წონას, ამ პერიოდში მუზარადი იწონიდა დაახლოებით 2.5 კილოგრამიდან 3.5 კილოგრამამდე და ყველა მხრიდან საიმედოდ ფარავდა თავს და სახეს. ძირითადად ზარადიანი მუზარადები იყო ხოლმე ამ პერიოდში. აბჯრის ნაწილი, რომელიც კისერს იცავდა, კისრის დამცავი ის გაჩნდა ამ პერიოდში უკვე, იმიტომ რომ მუზარადსა და ტანზე ჩასაცმელ აბჯარს შორის უნდა ყოფილიყო რაღაც დამცავი კიდე მოქცეული, კისერი დაეცვა, დაახლოებით 250 გრამამდე იყო მისი წონა. კირასა, ანუ ეს ტანის დამცავი ჯავშანი, მთლიანი ჯავშანი, ხშირ შემთხვევაში იწონდა დაახლოებით 6 კილოგრამამდე. კირასის ქვემოთა ნაწილი, რომელიც აი საზარდულის დასაცავად იყო განკუთვნილი, ასევე მუხლებამდე წდებოდა ხოლმე ზოგჯერ, დაახლოებით 1 კილოგრამამდე შეიძლება ყოფილიყო მისი წონა. შეიძლება უფრო ნაკლებიც, თუმცა გააჩნია საკვირველია მის დამზადების ტექნიკას და ასე შემდეგ. სამკლაურები და ხელის დამცავი ნაწილები იწონიდა 1 კილოგრამიდან დაახლოებით კილოგრამ-ნახევრამდე. ფეხების დამცავი აბჯარი იწონიდა დაახლოებით 3 კილოგრამი იყო მაქსიმალური წონა მისი. ეს უმკლავებო ჯაჭვის პერანგი, რომელსაც ატარებდნენ ხოლმე ამ პერიოდში უკვე მკლავებოებს ატარებდნენ ხშირ შემთხვევაში, იყო 7 კილოგრამი წონა, მკლავების ჩათვლით მაშინ 9 კილოგრამამდე ადიოდა ხოლმე. გრძელი ეს რაინდული ხმლის წონა, რომელსაც ამ პერიოდში ატარებდნენ ისინი, იყო კილოგრამი და 200 გრამამდე დაახლოებით, ანუ კილოგრამ-ნახევრამდე შეიძლება ყოფილიყო, თუმცა არსებობდა სხვადასხვა ტიპის და წონის ხმლებიც, აი თუნდაც ეგრეთ წოდებული ორსახელურიან მახვილს რო უწოდებენ ხოლმე, ორხელა მახვილი, ორივე ხელით რო გამოიყენებოდა ბრძოლაში, იწონიდა 2 კილოგრამიდან 2.5 კილოგრამამდე ზოგჯერ. უფრო მძიმე ეს ორსახელურიან მახვილები არა ბრძოლით არ გამოიყენებოდა, უმეტეს შემთხვევაში იყო დეკორატიული დანიშნულებისა და მარშებისთვის და ასე შემდეგ, უბრალოდ რომ გამოსატანათ ან რელიგიური ცერემონიებისათვის ასეთი ხმლის წონა შეიძლება 6 კილოგრამიც ყოფილიყო, თუმცა ეს ბრძოლისთვის არ იყო გამიზნული საერთოდ. სხვადასხვა არის ესეთი მახვილი ევროპაში 6 კილოგრამზე მეც რომელიც იწონის შემონახულია, ეს არის ეგრეთ წოდებული გრუტეპიერის ორსახელურიანი ხმალი, ეს გრუტეპიერი იყო შუა საუკუნეებში ცნობილი მეომარი, განსაკუთრებით ცნობილი ფრიზი იყო, როგორც მახსოვს წარმოშობით და აი 2 მეტრზე მაღალი იყო ფიზიკურად და გოლიათური აღნაგობის, ძალიან მძიმე და ფიქრობენ რომ ეს მისი ხმალი უნდა ყოფილიყო და ასეც უწოდებენ ხოლმე ამ მახვილს, იმიტომ რომ ძალიან დიდია და ძალიან ბევრს იწონის. იმ დროისათვის ფაქტობრივად ასეთი ხმლები სხვა არ არის, არც ერთი არ არის აღმოჩენილი და შეიძლებოდა მისი წონა 6 კილოგრამამდე ყოფილიყო ამ შემთხვევაში, თუმცა არ არის დადასტურებული არც ამ მახვილზე, როგორც ვიცი, ან ფიქრობენ რომ შეიძლება ცერემონიული დანიშნულებისაც არის ეს ხმალი. ხა, მოდი გადავიდეთ საქართველოზე ზოგადად. საქართველოშიც საკვირველია შუა საუკუნეებშიდან დაწყებული, ანტიკურობიდან დაწყებული შუა საუკუნეებშიც და ახალ პერიოდშიც ეს იარაღი და აბჯარი მუდმივად მზადდებოდა აქაც და შემოდიოდა უცხოურიც ამ შემთხვევაში. მე-13 საუკუნის მუზარადი, რომელიც ეროვნულ მუზეუმში ინახება, ან ძალიან ცოტა გვაქვს საერთოდ შუა საუკუნეების არქეოლოგია არის უკიდურესად ღარიბი ამ შემთხვევაში, იარაღის და საჭურვლის და ასეთ, თუმცა ეს სხვა შორის არა მარტო აქ არის პრობლემა, ზოგადი პრობლემაც არის.
ყველა არც ევროპაში არ არის ძალიან ბევრი პერიოდის იარაღები აღმოჩენილი და მით უმეტეს არც საქართველოში. აი ჩვენთან მე-13 საუკუნის მუზრადი არის აღმოჩენილი, რომელსაც ჯალალედინის მუზრადს უწოდებენ, იმიტომ რომ მაგ პერიოდს განეკუთვნება, ანუ ვერს გონია რომ ჯალალედინს ეკუთვნოდა ეს მუზრადი და ბრძოლაში მას თავიდან გადმოუგდეს და ასე შემდეგ. მას სინამდვილეში ეს არის უბრალოდ ამ პერიოდის მუზრადი, არამედ ის ვისია. მისი წონა არის დაახლოებით 700 გრამი, თუმცა დაზიანებული მდგომარეობაშია და ფიქრობენ რომ სადაც დაუზიანებელი და ახალი იქნებოდა 1 კილოგრამი დაახლოებით. ეს არის მთლიან ჭედილი, ეგრეთ წოდებული სფეროკონუსისებური მუზარადი. აი მე-13 საუკუნის მეორე ნახევრის კიდევ ერთი მუზარადი, რომელიც დაფიქსირებულია მე-19-20 საუკუნეების მიჯნაზე დაახლოებით, ეს სურათიც არსებობს, მის შემორჩენილია. ბაყათარის მუზარადს უწოდებენ მას და ითვლება რომ მე-13 საუკუნის ბოლოსა და მე-14 საუკუნის დასაწყისში საქართველოში მოღვაწე ეს ოს მთავარს ბაყათარს ეკუთვნოდა. და 1 კილოგრამს იწონის. მისი წონაც დაახლოებით იგივეა, რაც ამ ჯალალედინის მუზარადისა. ეს არის ზუჩიანი, ამ შემთხვევაში მოძრაო საცხვილიანი მუზარადი, ანუ უფრო გვიანდელი ტიპისა, ვიდრე ჯალალედინის მუზარადი. არსებობს სხვა შორის პოლონეთში, ვაველი არის კრაკოვში ძველი ქალაქი, ცენტრი, აკროპოლისი ერთგვარი ამ კრაკოვის, სადაც მეფის რეზიდენცია იყო. აქ არის დაცული მუზარადი, რომელიც იგივე პერიოდის, ანუ უფრო გვიანდელი შეიძლება იყოს და ისიც ხოდაშორის ისიც 1 კილოგრამამდე აღწევს მისი წონა დაახლოებით და ასევე ერმიტაჟში ინახება დაახლოებით ისეთივე ტიპის მუზარადი, რომლის წონა არის კილონახევარი. სრული ქერცლოვანი და ეს ლამელარული აბჯრის წონა შუა საუკუნეებში, ანუ რომელსაც ატარებდნენ ქართველი მეომრები, უმეტესად ეს ფეოდალური ძიმედ აღჭურვილი კავალერია, ეს არის ფირფიტების გარშემდგარი აბჯარი, რომელიც ტყავზე მაგრდებოდა ეს ფირფიტები. ასეთი ტიპის აბჯრები პოპულარული საერთოდ ბიზანტიის იმპერიაში, ანუ ახლო აღმოსავლეთში, საქართველოში და საერთოდ გავრცელებული იყო ამ ასეთი აბჯრის გამოყენების პრაქტიკა. მისი წონა იყო დაახლოებით 14-დან 16 კილოგრამამდე აღწევდა, ყველაზე მძიმე ამ შემთხვევაში და შეიძლება მეტად დაცულები. ხოლო ტანის დამცავი ლამელარული კირასის წონა მარტო ტანს რაც იცავდა იმ ნაწილის იყო 5 კილოგრამი და მთლიანობაში ადიოდა უფრო საკურველე ბევრზე. რაც შეეხება ჯაჭვის პერანგს, ის დაახლოებით რაც ევროპაში იყო იგივე სიწონიდან, შეიძლება 10 კილოგრამიდან ყოფილიყო მაქსიმუმ 13-14 კილოგრამამდე მისი წონა. ხელჩართული ბრძოლის იარაღები, ხმლები, ლახტი და ასე შემდეგ, მათი წონა არის დაახლოებით კილოგრამიდან 2 კილოგრამამდე, ანუ გააჩნია როგორ იყო დამზადებული ის და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი ისეთი დეტალია, რომელიც ამ ყველაფერს განსაზღვრავს. რაც შეეხება უფრო გვიანდელ აღჭურვილობას, სასაკურველია მე კიდევ უფრო მსუბუქდება ეს ყველაფერი ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ რაც უფრო თანამედროვეებისკენ მოდის, ჯერ ხო მსუბუქდება აბჯრები უმეტეს შემთხვევაში, მსუბუქდება მუზარადები, ზოგჯერ საერთოდ აღარ გამოიყენება, იმიტომ რომ სასრული იარაღი შემოდის ამ პერიოდში ხმარება და ბევრ ამას უარგის ხდის. ფარებიც აი თუნდაც გვიანდელ პერიოდში გახსოვთ რომ უბრალოდ საფარიკაო დანიშნულების იყო და ტყვის ასასხლეტი პატარა ლითონის ფარები, ანუ ის დიდი ძველი ფარებსაც ისრების მოსაგერიებლად იყენებდნენ და იარაღისა ასაკურველი ამ პერიოდში ხმარებაში აღარ არის. ამიტომაც ზოგადად ასეთი ინფორმაცია ვფიქრობ, რომ საჭიროა, რომ ქართულ ისტორიოგრაფიაშიც გაზღერდეს, ინტერნეტ სივრცეშიც იყოს და ასე შემდეგ, რომ ეს არასწორი წარმოდგენები რაღაცა უშველებელი გოლიათების ანტიკურ და შუა საუკუნეების პერიოდში და 16 კილოგრამიანი ხმლების ქნევისა და ასე შემდეგ, ეს უფრო გაქარწყლდეს და ნორმალურ რეალობის აღქმას დაუბრუნდეთ ამ შემთხვევაში ისტორიაში. ამიტომაც თუნდაც ის პირველი ნაწილი, პირველი ლექცია, რომელსაც შევეხე რიცხვების საკითხზე, თუნდაც ეს გარკვეულ წარმოდგენას გვიქმნის და უფრო გვაახლოვებს ჩემი აზრით ანტიკურ და შუა საუკუნეების ისტორიასთან, ვიდრე ზოგადად პოპულარულ წარმოდგენებში არის. ნახვამდის და შემდეგ კვირაში ალბათ ახალ ლექციაზე კიდევ შევხვდებით.